12 თებერვალი სპორტის სასახლე 19 საათი არტპალასი წარმოგიდგენთ პაატა ბურჯულაძე 60 სცენაზე მსოფლიო პრიმადონები მიშელ კრაიდერი ოლგა ბოროდინა ირინა მაკაროვა მაყვალა ქასრაშვილი ანიტა რაჭველიშვილი თამარი ვერი ნინო სურგულაძე ნინო მაჩაიძე თეუნა დვალი იანო თამარი მარიკა გულორდავა ნანა მირიანი და ლიანა ისაკაძე ორი ორკესტრი ორი დირიჟორი ჯანლუკა მარჩანო ნიკოლო ზრაჭველი წამყვანები დავით ალადაშვილი და ალენ დელონი პროექტის გენერალური სპონსორია სამშენებლო კომპანია GDG მხარდამჭერები საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტრო ქალაქ თბილისის მერია და საკრებულო მედია პარტნიორი ტელეკომპანია იმედი ბილეთები იყიდება სპორტის სასახლის სალარულებში და ბილეთები ჯიზე ინფორმაციისთვის დარეგეთ 205 10 10